შეცდომების სოხმით რა ხდება? რა ქმედება ხდება შეცდომების სოხმით? ხდება შემაჯამებელი ოფში არსებული მონაცემების სიზუსტის დადასტურება. შემეშალა და დავაზუსტეო. აქ ესეთი შეცდომების სოხმი ფიზიკურად არ არის. არის შემაჯამებელი შეცდომების სოხმი. როშერი და შეცდომების შემაჯამებელი ოფში სწორია. ამას იძახე. არა მონაცემების სწორია. ჩერა გადაწყვეტილება. მაგრამ ვიძლება იცი რასაც მივიღე? არის არის ჩემი გასაბა არ გამალო ეს რა გადაწყვეტილება მე რა მე. ნუ გადაწყვეტილე და ის ისინი და მოსამჯო გადაწყვეტილების მისაღებად და რა ახლა რა მიფაქშენება ბათუმობა და რამდენად არ არის ბათუმობა საფიქრო მიაზრო გადაწყვეტილე და მაგის მიხედვით არის ჩვენის გადაწყვეტილება გადაწყვეტილი თუ არა ხალბატონო კეთევა ნა ნუ ნერვიულობთ ერთი არა ნერვიულობთ მე ისე ამბობ რა ცოტა